საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ ბამელაშვილი. ახალი წესით ჩატარებული პრეზიდენტის არჩევნების შემდგომ საქართველო გახდა სრულფასოვანი საპარლამენტო რესპუბლიკა. თითოეული ინსტიტუტის წარმომადგენელმა მჭიდრო კოორდინაციის და თანამშრომლობით მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ ჩვენი ქვეყნისა და ხალხის საკეთილდღეოდ. მჯერა, რომ ეს იქნება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების გაძლიერების 4 წელი. ქართველებმა ზუსტად ვიცით, რა პრინციპებისა და ღირებულებების დაცვა გვევალება, რას უნდა მოუფრთხილდეთ და საბოლოოდ როგორი საქართველო ავაშენოთ. საბედნიეროდ, ამ რთულ პერიოდში ჩვენი სახელმწიფო და ქართველი ხალხი ერთსულოვანია და ერთად დგას საკუთარი ქვეყნის სადარაჯოზე. ჩვენ ასევე უნდა მოვახერხოთ და სწორი მიდგომებით გავაძლიეროთ საქართველოს სტრატეგიულ გეოგრაფიული როლი დასავლეთისა და აღმოსავლეთის დაკავშირების მიმართულებით. ისტორიული როლის დაბრუნებით შევძლებთ გავაუმჯობესოთ ჩვენი ქვეყნის პოზიციები. სურთ თუ არა, ქვეყნის შიგნით და გარეთ მყოფ საქართველოს არაკეთილმოსურნე ძალებს მოუწევთ მიიღონ ქართველი ხალხის უმრავლესობის არჩევანი და პატივი სცენ მას. მადლობა თითოეულ იმ ადამიანს, ვინც საკუთარ საქმეს კეთილსინდისიერად ასრულებს და თავის წილ პატარა აგურს დებს ჩვენი ქვეყნის მშენებლობაში. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ეროვნული ინტერესებით მოქმედება და საბოლოოდ გავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა სამშვიდობოს.